მოგესალმებით. მეგახლავართ როი დაკაიძე და ვიდეოში გესაუბრებით როგორ შეიძლება პროგრამა გეოგებრაში რესურსის მომზადება. ფიზიკაში არსებული ერთ-ერთი თემის მაგალითს. ეს თემა იქნება გადამული სხეულების მოძრაობა. მოდი ავიღოთ ასეთი რამ, გახსნილია პროგრამა გეოგებრა. ავიღოთ წერტილი. რაღაც 5-5 იყოს მისი კოორდინატები. ავიღოთ მეორე წერტილი, სადაც მოვათავსებთ ჭოჭოდაქს და დავკიდებთ ორ სხეულს. ერთი იქნება M1 მასის სხეული და მეორე M2 მასის სხეული. შესაძლებელია ერთ-ერთი სხეული მოვათავსოთ დახრილ სიბრტყეს. ამისათვის შემოვიღოთ მოდი სრიალები. პირველი სრიალა იყოს M1. რომ დახრილი ხაზით დახრილი ტირეთი უნდა დავწეროთ M1. და ეს მასა პირველი ასე ვთქვათ სხეულისა იცვლებოდეს 1 და 10. შემოვიღოთ ასე ვთქვათ კიდევ მეორე სრიალა. ეს სრიალა იყოს M2. და ესეც იცვლებოდეს 1-დან 10. და გარდა ამისა დაგვჭირდება კიდე კუთხე სრიალა იყოს 0-დან 99 გრადუსამდე. და კიდევ დრო, რომლითაც ჩამოსრიალდება ადროში მოახდენს, ასე ვთქვათ, ადროში მოხდება მოძრაობა. ეს იყოს ტესტი. და ავიღოთ 0-დან 10-მდე, სადღაც მეგონი საკმარისი უნდა იყოს. აი ეს რეალაც გვაქვს. მოდი ავიღოთ, მოვაბრუნოთ B-წერტილი A-წერტილის გარშემო ალფა კუთხით. ეს სადღაც აქ გვაქვს მობრუნება, ახლა ცენტრის მიმართ მობრუნება. B-წერტილი A-წერტილის გარშემო უნდა მოვაბრუნოთ ალფა კუთხით საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით. და ასეთი რამ გავაკეთოთ, რომ აი ჭოჭოდაქი რადიუსი იყოს, მოდი, 0,5. მოდი ახლა შევხვდეთ, ახლა ეს B-წერტილი, ასე ვთქვათ, შეგვიძლია დავუმალოთ. ესე თუ ამ კუთხეს ავაბოძლებს, შესაბამისად ჭოჭოდაქიც იწყებს მოძრაობას. მაგრამ მოდი ასეთი რამ გავაკეთოთ, რომ ავიღოთ კიდევ სხვა წერტილი აქ და გავავლოთ წრფე. ა მოდაკვეთ. ცია. და აქ დავუსვათ რაღაცა წერტილი, რომლის კოორდინატი იცვლება იმის მიხედვით, როცა სხეული იწყებს მოძრაობას. ამიტომ ჩვენ გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, რა აჩქარებით იმოძრაებს ეს სხეული. მოდი ფორმულა რომ დავწეროთ. ასე ვთქვათ, აჩქარება ასოთი აღვნიშნოთ, ტოლია. ასეთი რამ გავაკეთოთ, M1 გამოკლებული M2 გამრავლება მინუს ალფაზე. მოდი აქედან გამოვიძახოთ ალფა. ეს ალფა უნდა ჩავსვათ ჩვენ ფრჩხილებში.
ეს გამოსახულება უნდა გამრავლდეს ჟიზე. ანუ ჟი ამ შემთხვევაში არის ჟი 9.8. გამრავლდეს 9.8-ზე. და ეს გაიყოს m1 პლუს m2. და ბოდი ვნახოთ ალბა რამდენია აშკარება. აბი 1.75-ია ამ შემთხვევაში. თუ აქ მასებს შევცვლით, შესაბამისად აშკარება თუ არ ყოფითია, პირიქით დაიწყებს მოძრაობას. თუ დადებითია, მაშინ საწინააღმდეგოდ. ესე იგი, ჩვენ დაგჭირდება რა დროში იწყებს მოძრაობა, ტია დრო. და ამ შემთხვევაში h-ი არის t კვადრატის ნახევარი, ანუ 0.5 a t კვადრატი. მოდი აცეზე ავიღოთ წერტილი, რომლის კოორდინატი იქნება, უფრო სწორად ავიღოთ რაღაც წერტილი. წერტილი ამ შემთხვევაში წერტილი, რომელიც ასეთად გავსაზროთ, რომ იყოს სადღაც შუა წერტილი არის 2.5, ხო? Ну შუაში დავაყენოთ თავდაპირველად ეს სხეული 2.5 დავატებული h-ში. იმ დავსვათ და 5. სადღაც არის ნი, ანუ ტერმინი მოძრავებს, მოკლედ მე წერტილი დაიწყებს სირბილს, ხო? და თუ არ ყოფითი იქნება, პირიქით მიმართულებით. ასეთი რამე გავაკეთოთ მაშინ. მოდი მოვაბრუნოთ წერტილი ა წერტილის მიმართ. გავაკეთოთ მობრუნება წერტილისა ა წერტილის მიმართ ალფა კუთხით. შეგვიძლია დაკვეთით, შევაერთოთ და აბა დაკვეთზე დავსვათ რაღაცა m მასის კუბიკი. ამ შემთხვევაში იყოს, ჩვენ შემთხვევაში კვადრატი, ხო? ასე დეცერტილი და მოდი შემოვხაზოთ ცენტრი და რადიუსი, თუ აქედა 0.5 რადიუსის წრე. ანუ ეს დეცერტილი რომ ძალიან შორ გარბის, ხო? აქ შეიძლება გადაკვეთა ვეღარ ვიპოვოთ. ამიტომ მოდი აცეცფე გავავლოთ. თუმცა ჯერ შემოვხაზოთ კარგი 0.5 რადიუსის წრე. აქ წფე გაგვეულო ჯობდა. ანუ მოდაკვეთი f-ი დროებით გავავრცელოთ. არ გჭირდება ლია ამ წფესაც მერე გამოვრთავ. იპოვოთ გადაკვეთა ამ წრეწირისა ამ წფესთან და ავაგოთ წსიერი მრავალკუთხედი, ამ შემთხვევაში კვადრატი. და მოდი ეს კვადრატიც მოვაბრუნოთ. მოდი და მოხდება ასე შტრიხს, მე მგონი. ეს კვადრატი მოვაბრუნოთ აწერტილის გარშემო ალფა კუთხით საათის ისრის საწინააღმდეგო მიმართულებით. აი ზუსტად აქ მოთავსდა. მოდი ასეთი რომ გავაკეთოთ აქ, ახლა თოკი მოვაბათ ამას, ხო? შვალწერტილში მოვაბათ, ჯობია. ამიტომ ავიღოთ შვაწერტილი,
ჯეფის და ასე ვთქვათ ეს შვაწერტილი მოვატრიალოთ აწერტილის მიმართ ისევ ალფა კუთხით. Da gavalı modi abi iştirik zertilize, ahal bir gebul zertilize gavalıot, ab at seştirik modak vetis, paralelit peda, estesi tunda şeyi xos, alm xebi gavalı tundas, araks magas mişpeloba, gavalı paralelit pe, de sadat şeyi xeba, alm xebi iktim, xo. Ეს წერტილი. ადუჟი წერტილები ვიღეთ რაღაცა. აქ შეიძლება ეს ციფრი გავაქროთ. ედი. და ჩვეულებრივ ეს შევაერთოთ. მოდაკვეთით. ი სტრიხში. ნუ ნახოთ ესე იგი. Şevapasut rabdinat kuşağıps. Sıkış mı zırağıps? Xo. Akasa tirami gavak eto. Şekviz liyes çavak rot. Rebit taubalot. Rokheli agar şekviz alos. Vartat estre ziri. Ta aset kod bolos vizrodo tabası bot. Akhle modi meore kubiki davkidot. Მეორე კუბიკი დავკიდოთ, ასე ვთქვათ, ვერტიკალურად, ამ ჯოჯონაქს. როგორ მოვიქცეთ, ესე იქაც ხები უნდა იყოს, რა ეფექტი შექმნას, ხო? ამიტომ გავაკეთოთ ასე, ჟე წერტილი მოვაბრუნოთ. მოდი მობრუნება გავაკეთოთ. ბე შტრიხ წერტილის მიმართ 90 გრადუს პლუს ალფა კუთხით. Alfa akıdan kabuğuyla kut. Da saat hissisiriz, saat zahmeti kodara. Saat hissisiriz mimar tuğle bit. Ay mimar çeştirik zeyt. Akhla abi kodrağa sakhali zertili. Es zertili ikos eri. Nobeli çase teren galı var tutro. X kodiyası jeştirik isa. Kapsisa. Şöyle epşi. Çal zerot. Ki holo ordinati eto chota metia kho amito 20 vari ki ara upro chota metia aviqot aviqot 3 sam gamoklebuli hash ეს ერთ-ერთი ნახულია მოკლედ აქ თუ მოდაკვეთით შევაერთებთ ეს იქნება თოკის მეორე ბოლო Takas da okuydut es. Geldi abi satıyoruz. Gava olur tak. Asıl tuhaf paraları çırpı. Absiz da gerdiz paraları. İse bir şey mi uçazot? Sırtı sentri taradıyor. Sırtı sentri lider. İki ve dolim telefonu. İpa oldu kadar kveta. Da avagot ise o. Sesiyeni braval kutxedi. Adam absiz tuhafı kvadrat. როგორც ხედავთ, აი. მოდი ვნახოთ აბა როგორ მოძრაობს. ეს აღარ ჭირდებოდა, მოიქავოთ რა გავაკეთოთ. შევამოწმოთ როგორ მუშაობს ჩვენი ტესრიალა, ანუ ერთი რა თავდაღმავლობის ის პირიქით. ანუ აქ რას არ ჭირდება, მოდი შეიძლება ეს გავაკროთ, მაგალითად ერი. ხო? Ak şeyle mesela M1'i romeliye, M2'i romeliye romeliye sunat ho. Ağa güveriyoruz eğitman etçi. Şey izleme galitat, ak da o atırat, ak da haşı çertili rom ogve bunu de miydan çimin.
ზუსტად ის მოვიდოდით რა მალთა კუთხით. Haştırır. Bu akşam uzun şekilde asafeli şeyin sol tatlı sebep şeyi de tat artıra gavak et oturum ve sen mertiyo. Siz relaxız artıra gavak et ot. Ve sari emerti. Tu romeli bu adam da hot. Rom arak veriyoruz çünkü. Açıkları biz formülaşı rakvaks. Anu M2 ყოფილა ის სინუსი რომელიც მრავლდება. Anu ეს არის M2. Anu ეს M2 ასე დავწეროთ ქვედა ტირი და 2. Და ახაც მაგალითად ეს L შეგვიძლია ასე თქვა თვისებებს შევიდეთ და აქ დავაწეროთ რომ ეს M1-ია. Და წარწერ გამოვაჩინე. Ak Romeli çok akçir de ba, adı Romeli akçir de ba, çünkü akçir de ba estresili, akçir de ba biz, asıl tuhaf, kavurtot, açmaya objekti yok, daha kavu açmıyor. Tümce şeyle ba, rahatsız akçir de sak Romeli rahatsız değil, daha mı tabi kus, trebit, polos kavakurt. Sege akçir de bak, kesin mazrova başıro mavi kuantı esri alas, magra baban mazrova başıro tsa mova es. O, zaliyan şe orstu tzavi da xeda, akşe zgudva gündü, anna tsa varga da tztes. O, anu erti variant diyes, me ore, anu pirvel ma, anu apsis tagers kemot varça mavi des. An, me ore figura, საწერტილს არ გადაახდეს მარცხენა მხარეს, ხო? ამიტომ რაღაც ლოგიკური ის გვინდა ჩვენ აქ. შემოვიღოთ, ხო? აი, მაგალითად რაღაც დავარქვათ ჩვენ მას. სიტუაციაზე ომეგას დავარქვათ. თუ გამოყენებული არ არის, თქმა უნდა. იყოს ასეთი რამე. Ну, ჩელებში მოვაქციეთ, რომ საწერტილის კოორდინატი უნდა მოვიდეს ცესთან, ხო? ანუ არყოფითი თუ გახდა აფსისა. მაშინ შეწყვიტოს მოძრაობა. ესე იგი, ასეთი რამე გავაკეთოთ მაშინ, რომ აქ პირობით ოპერატორს ახან გამოვიყენებთ ჩვენ. ესე იგი, x-ი s-ი წერტილის x-ი მოკლედ. ნაკლებია 0-ზე დაკლებულობა 0. ან მეორე ვარიანტი გვაქვს, ხო? მეორე ვარიანტი რო ეს n წერტილმა აფსისთა ღერძის ქვემოთ არ ჩამოვიდეს. ანუ y-მა, ანუ ადი გამოვიგზავნოთ აქ, ხო? Diye halat tavsiye ama mesela omega şimdi zeytron absisa x'i etsevertilisa naklebiya 0'ze adı არის ან სიმბოლო ასეთი ან y-ი წერტილსა ჩილებში მოკლედ n დაკლებია 0-ზე ჩაჩერდეს ესე იგი გამოსახულებებს ჩილებში უნდა ჩავცვლათ. Ახოთ რას რამნიშნულობა მიიღო W. ამ შემთხვევაში მცირე მნიშვნელობა. ხო? ამ რაღაც ვარიანტში გახდება ჭეშმარიტი. და თუ გადააჭარბო.
ადა მაგ შემთხვევაში აღარ გვაქვს, ხო? ზე არ ტეს დაუწესოთ მაშინ შეზღუდვა შევართ მისებში. რა თქმა უნდა ეს რხევადი რომ არის გამეორება იყოს ზრდადი. და ეს სკრიპტის წერაში რომ შევიდეთ ჩვენ აქ. მოდი ჩავწეროთ. რომ თუ ანუ იფ W მაშინ უნდა გააკეთოს შეწყვეტა, ხო? ანუ start animation так ცეთ გაჩერება. ხოლოს დახოთაბა, ესე იგი, აქ უნდა ამოძრავოს. ოღონდ იმ შემთხვევაში უნდა დაიწყოს ამათ მოძრაობა. რაღაც შეცდომა მაქვს მოკლედ. მოდი ხელ მეორედ შევალ სკრიპტებში. ანუ ერთი ფრჩხილი ხო არ გვაკლია ჩვენ? გვაკლია ერთი ფრჩხილი. მოკლედ ეს დაიწყებს მოძრაობას. მოღონ იქ რომ ავა უნდა გაჩერდეს. ნახე გაჩერდა. იმაზე ქვევოთ აღარ ჩამოვა. რაღაც მომენტში გაჩერდება. კარგი, ესე იგი ჩვენ რა გვჭირდება აქ? ესე ღილაკები შემოვიღოთ მოდი. ესე იგი აქ ღილაკი. ღილაკზე წარწერა იყოს გაშვება მაგალითად. და დავწეროთ start animation. ისე გამოქმედება გვინდა ჩვენ ეს ეს რეალს. შევაიღოთ მეორე ღილაკი, რომელიც დააპაუზებს. მაგალითად იყოს პაუზა, ხო? აქ ჩავწეროთ animation. და მესამე ღილაკი იყოს ასე ვთქვათ საწყის მდგომარეობაში დაბრუნების. იყოს ასეთი დარეზეტება, ხო? აქ ასეთი რამე გავაკეთე საწყის მდგომარეობაში რომ დაბრუნდეს, ანუ ტერმინულია მდგომარეობაში რომ დავაბრუნოთ. და ისევ ჩავწეროთ, რომ გაჩერება მოხდეს. ვნახოთ აბა როგორ მუშაობს. ციმიდი შეიძლება. დავარეზეთებ მოკლედ. მოდი ეს გავზრდი ამ ხოთ გავუშვი მუშაობს. ეს აპაუზებს გავუშვები ისე იზრდება. ესე იგი, მოდი M2 გავზარდოთ უფრო დიდად და ვნახოთ საით დაიწყებს მოძრაობას. ახლა პირიქით დაიწყო მოძრაობა. ესე ჩვენ ეს ფიგურა შეიძლება ასე ვთქვათ
Taobanut Üniversite Dilebiçe Sevabisat Mövel Zerdile Biraz Zerdile Biya Kadu Estirpe Asıl Tukat Gide Uguaks Ezerdili Dezerdili Epi İ Jida Haşi Şeyizliva Kıyla Ertat Taobanut Taobalot Sezer Bak ve diye pek tiz misal sebat. Adat strihi da da uşuat martobulit pebi apsista gelitze. Asere Sezer da uşuat. Hipovot kadak ve ta. Da beri avigot raval kutxet. Çeyhe vabz peps. Şimdi de estirpe. Estirpe ise dağılma. Jeleva dağılmalı takha sakornato Tadı da gerdzebi. Duak tuğvid da hal borbalis brudmis efektis kavak et. Tamam. Modi asa tiram kavak et. Tak modi a da beşteri kişeva et. Tamam da kvetit. Vipovat kadak kvetha. Dera Ես մոնակվեցի մոդի գավաքրոտ է, ախալի մոնակվեցի գավաչինոտ։ Անպակտիրադ ես ծենտերի ծարգմիտ դոդա, մագրամբ ջեջրովիտ իրկոս։ Մոդի ես մոնակվեցի լավիվոտ, ակ Daha sağlıştı var, aset kuat, kama uğurtut. Rogol gavak eto, tibi sepek diyor, titko zes borbali mozira uz, ho? Ahle es ikteba, drois kvadratis proporci uli. Abitas, ji, kuda, ji, štrih, zerti lebi. Sami zerti lebi guak, ho, abca čonaksi. Შესაძლებელია მოვაბრუნოთ ათე კვადრატ მოვაბრუნოთ კარგი მოდი ვნახოთ აბა რა გამოგვივა ესე იგი ეს შეწერტილი Q და G' წერტილი უნდა მოვაბრუნოთ ცენტრის მიმართ მოვბრუნება გვაქვს G მოვაბრუნოთ B' აქ დავწეროთ ათე კვადრატი მაშინ Saati sisriz mimartule bit. Ahali zertili gaçtı. Ho. Aseve mova burnut. Ku zertili. Ate kvadratı da uzerot. Saati sisriz mimartule bit. Da. Şiştirik zertili. Mova burnut. Kvadratit, ho? Nakhot am estertilebi, tebs mozdraobas, gavsinjot muti. Akhe itsebs mozdraobas. Da akhle es efekti ro sheuknat chven, ho? Ak modi, ase vtkvat, diametrebi gavavlot. Modi estertilebi, romlebis ak chvirdeba jerjerobit. Dilemi gavakrot. O helili ar şegu işavuz. Ak avigot modi centruli simetriya da pro advili ikte ve mgodi es da vere diametris gavavlet.
ამის აქ და ამისიც აქ. ხოლმე შევაერთოთ აბა მონაკვეთებით. ესე იგი, ეს მონაკვეთი გვინდა, ეს მონაკვეთი გვინდა, და ეს მონაკვეთი გვინდა. Ну, რაღაც ეფექტი მე მგონი გამოვა. ხო? Ну, ამ სამივეს ყველას, ხო? Ავგესტები, ასე ვთქვათ, ჩავაკვირდით. Ანუ დავმალე ის წერტილები, რომლებიც არ მჭირდებოდა. დავტოვე მხოლოდ M1 და M2 წარწერები. აკა შეიძლება ცენტრში გავიტანოთ სულაც ეს წარწერა. Ну თუ წაიღებ, წაკვება ასე ვთქვათ, ხო? წარწერა. Ანუ ეფექტი შეიქმნა მოკლედ. აქ წარწერაც გავაქროთ, არ ჩვენი წარწერაო. ანუ ზედმეტი წარწერებისგან გავანთავისუფლეთ. აქ შეიძლება დიზაინზეც ვიფიქროთ, ხო? ფერი და ასე შემდეგ. აქ შეიძლება ჩავსვათ, ასე ვთქვათ, წარწერებიც. Ну, შესაძლებელია საერთოდ გავაქროთ საკოორდინატო ღერძები და ბადე. Ასე რაღაცა რომ გავაკეთოთ. Შეიძლება ეს დროისის დავმალოთ. Მოდი ასეთი რამე გავაკეთოთ, მაშინ აქ ტექსტი ჩავწეროთ. Მაგალითად იყოს ასეთი რა დრო. Რა დრო დაჭირდება, ხო? ესე გამოვიტანოთ ობიექტი, ასე ვთქვათ, T. სად გვაქვს ნახოთ T. აგერ აქვს T. და მივაწეროთ წამი. აი გაჩნდა. Ну, შეიძლება ეს ცოტა გავადიდოთ ზომა, ხო? ცოტა დიდი ზომის რო გავხადოთ შესაძლებელია. Ну, საშუალო. იყოს საშუალო ზომა, ხო? ან დახრა არ გავაკეთო და აი, არის იყოს ცოტა, ხო? ან დახრა არ ქონდეს. ასეთი რა შესაძლებელია. მოდი გავაჩინოთ მეორე წარწერა, მაგალითად გვინდა აჩქარება ან სიმაღლე ჰაში. მოდი გავაჩინოთ აბა მეორე წარწერა. ან აჩქარება იყოს. აჩქარება. აქ უნდა გამოვიტანოთ ახლა ობიექტებიდან ა. აი ხო აჩქარება. ნახოთ სად გვაქვს ა. მე მგონი ეს არის ა. და ერთეული აქ არის მეტრთან კვადრატი, ხო? მეტრთან კვადრატი. აი გაჩნდეს, ხო აჩქარები. Да, как შეიძლება ვიფიქროთ, მაგალითად, რა იყოს უფრო საშუალო ზომის. Ну, а сетера შეიძლება ზე ბევრი ტექსტი ჩავწეროთ, ხო? ხოლო თუ ალგებრის ფანჯარას ასე ვთქვათ, ცეთოთ დავხურა. აი, ჩვენი რესურსი ასეთ სახეს ღებულობს. ესაც შეიძლება ასე ვთქვათ, დავმალოთ. შეგვიძლია კუთხე შევცვალოთ. ხო? თუ დავარეზეთ, ხო, საწყის მდგომარეობას უბრუნდება, ანუ შუაშია, ასე ვთქვათ და მერე იწყებს მოძრაობას. აი, რა დრო დაჭირდება ჩამოსრიალებას? ამ შემთხვევაში არის 4.94 წამი, ხო? და აჩქარება ვარ ყოფითია, პირიქით, ხო?
Odi davarezet ot ise gavzardır da uşvat emertis masa. Nakhod rabohteba. Ახი ამ შემთხვევაში აჩქარებო დადებითია და წესით ქვემოთ უნდა წავიდეს, ხო? და რა დრო დაჭირდება, მოდი ესეც შევამოწმოთ. გავუშვათ. აი ჩვეულებრივ მოძრაობს, ხო? ერთხელ 67 წამში ჩამოვიდეთ. აქ შეიძლება დიზაინზე შევიდეთ თვისებებში. ავარჩიოთ ფერი, ხო, ფონური ფერი იყოს რა უშვათ, ცისფერი შეფერილობა, ამისიც ცისფერი, ხო, აწარწერა, ხო, წითელი სურათს, როგორიც გვინდა. აქაც შეიძლება გაქვთ წითელი შეფერილობა იყოს, ამ ღილაკებსაც მივცემ წითელ შეფერილობას, როგორიც მინდა. ფონი მაგალითად შეიძლება ავირჩიოთ ცისფერი ფონი, კაც. შეიძლება ავირჩიოთ აბსოლუტური მდგომარეობა სადმე და მოდი დავარეზოთ. აქ ზეგი მასებს შევცლი. ზე თუ აჩქარება დავაკვირდე, თუ აჩქარება ნულია, აქ შემთხვევაში საერთოდ არ დაიწყებს მოძრაობას, ხო? ნუ ახლა ამ შემთხვევაში 0,6 მიასედი რომ არის, ძალიან ნელა უნდა დაიწყოს წესით მოძრაობა. მოდი შევამოწმოთ ამა. აი ნახე რა ნელა მოძრაობს. და ბევრი დრო დაჭირდა შესაბამისად, ხო? მე მგონი ძალიან საინტერესო რესურსი გამოგვივიდა. თავი ხალისებთ, როცა ამას გავაკეთებთ და მერე დემონსტრირება უფრო მეტად საინტერესო იქნება. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო. А მე მგონი თუ ამ ვიდეოს დააპაუზებთ, თქვენ შეძლებთ მსგავსი რესურსის მომზადებას. მადლობა ყურადღებისათვის. მოგესალმებით რამდენიმე.